იულია, ტიმოშენკოს გამო ევრო 2012-ის ევროპული ბოიკოტი გრძელდება უკრაინაში, ევროპის ჩემპიონატზე ჩასვლა ევროკომისიის წევრებმაც გადაიფიქრეს. უკრაინაში მატჩებს არც ევროკავშირისა და ევროკომისიის პრეზიდენტები დაესწრებიან. ბოიკოტს ავსტრია და ბელგია შეუერთდნენ. ბოიკოტის ინიციატივით ერთ-ერთი პირველი კი გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი გამოვიდა. ევროპელი ლიდერების გადაწყვეტილება ვლადიმერ პუტინმა გააკრიტიკა. მისი თქმით, პოლიტიკა და სპორტი ერთმანეთისაგან გამიჯნული უნდა იყოს. We want to send a signal. Ამ გადაწყვეტილებით უკრაინის ხელისუფლებას სიგნალს ვუგზავნით და იმეც ვიტოვებთ, რომ ძალიან მალე სიტუაციის გაუმჯობესებისა და ნორმალიზაციის მიმართულებით ისინი სათანადო ნაბიჯებს გადადგამენ. მოცემულ მომენტში კი ევროკომისიის პრეზიდენტსა და კომისიის წევრებს უკრაინაში მატჩებზე დასწრება შეუფერებლად მიაჩნიათ.